კუბელი რევოლუციონერი ჩე გევარა ალბათ ვერასოდეს წარმოიდგენდა, რომ მისი გამოსახულებიანი აქსესუარები და მაისურები კაპიტალისტურ ქვეყნებშიც გაიყიდებოდა. სიკვდილის დასჯიდან 40 წლის შემდეგ იგი მსოფლიოში ცნობილ ბრენდად იქცა. იციან თუ არა თბილისში ჩე გევარას ნამდვილი ისტორია, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ყველაზე ორიგინალური საჩუქარი, რაც რუსიკოსთვის უჩუქებიათ, ჩე გევარას გამოსახულებიანი მაისურია. თავს იგი კომანდანტის თაყვანისმცემლად არ მიიჩნევს, მაგრამ ფიქრობს, რომ დღეს საქართველოში ჩე გევარა გაცილებით მოდურია, ვიდრე ლენინი. ჩე გევარა ყველა მაიტაცა რაღაც უცბად თბილისში, აი რაღაც ყველამ ჩაიცვა მაგის ვარსკვლავი რაღაც. და რაღაც მომეწონა და მეც ჩავიცვა. ლენინს მართლა არ ჩავიცმევ. გზემესტოებს ლენინი და რა შეგზემესტოებს ჩე გევარა? რა ვის, კიდე ნახევრა ცოცხალი როი მოსალეობში. ეს რაღაც მაინც აი კუბელები შეიძლება რაღაცა კუბელებისთვის გმირიყო. ჩე გევარამ საქართველოში სულ რამდენიმე წლის წინ წიგნების, მაისურების, ვარსკვლავიანი ქუდების და სხვადასხვა აქსესუარების სახით შემოაღწია. მისი რეალური ისტორია კი ცოტა თუ იცის. ვაი მე ამაზე როგორ გიიშდები და ხსნა და ქალეონებმა რომ ვინარიო და ვაი მე რა ბანძი ხარო როგორ არიციო, ამისი ყველაფერი მაქო, მაიკა მაქო, პლაკატიო, ფარდათ მიკიდია. ეს გოგონებაი ვინარიო და როგორ გიიშდები ამისთვის როგორ არიც, იცი რას მღერისო. ჩე გევარას შესახებ უმრავლესობა მხოლოდ ის იცის, რომ ის რომანტიკოსი რევოლუციონერი იყო. კუბაზე მომხდარი გადატრიალების შემდეგ იგი ბოლივიაში გადადის, თუმცა ფიდელ კასტროსა და ბოლივიელი ხალხისგან განწირულს მალევე აპატიმრებენ და სიკვდილით სჯიან. ჩე გევარა დღეს მსოფლიოში რევოლუციის სიმბოლოა, მის დამი დამოკიდებულება კი დღემდე არაერთგვაროვანია. რევოლუციონერი, ტერორისტი, ადამიანი, რომელსაც ჯეროდა და მისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გამონათქვამი არის ის, რომ პოლიტიკური ძალაუფლება იარაღის ლულიდან გამომდინარეობს. აქედან გამომდინარე მე არ ვფიქრობ, რომ მისი იდეალები, ასე ვთქვათ, თანხვედრაშია თანამედროვე დემოკრატიულ პრინციპებთან. ბევრმა არ იცის მისი ისტორია. ამასთანავე, იმიტომ რომ პიროვნულად იყო გაბედული ადამიანი და კარგი მეომარი, და თავის დროზე ცივი ომის დროს იგი ასოცირდებოდა არასწორად საბჭოთა პროპაგანდის საშუალებით და ასე შემდეგ, როგორც თავისუფლებისთვის და სამართლიანობისთვის მებრძოლი ადამიანი. აბუა ჩემს მაგონოს რაღაც ულვაშები და იმიტომ. ხო, მე მსგავს რა. რევოლუციონერი იყო, კუბელი თუ არც. რეალურად ძალიან ბევრმა არ იცის ვინ არ ჩე გევარა. და უბრალოდ ეს რაღაცა და მეორე ყველას ქონდა მოუნდა მიბაძას ერთმანეთს. თბილისს სტარტოდ ყველაფერს უწელდება ძალიან მალე. იტაცებს ხალხი. ჩე გევარა.